მომიტინგეებმა უნდა გაიმარჯვონ რუსეთის მტაცებლური ხასიათი უნდა მოისპოს. Ეს განვითარებული მოვლენები საქართველოსე ძალიან დიდ უარყოფით შედეგს მოახდენს, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც კარგი ურთიერთობა გვაქვს უკრაინასთან და ძალიან ცუდია, ძალიან ძიმე მდგომარეობაა დღესდღეობით. Ჩვენ მაგალითად მხარს უჭერთ მთელი საქართველოს სახელითაც ვიძახით, რომ აი ძალიან გვინდა რომ დროზე დამთავრდეს ეს ყველაზე ცუდი მოვლენა რა და ხალხისთვისაც, ხალხსაც რომ მოხედოს ამ ხელისუფლებამ ძალიან კარგი იქნება და მე პირველ რიგში უსურვებდი მშვიდობას ამ უკრაინის მოსახლეობას. საქართველოზე მოახდენს ზეგავლენას თუ არ გადაწყდა დადებითად ოპოზიციისთვის ეს იქ მოვლენები. Თუ გაიმარჯოს სამთავრობო ძალებმა საქართველოსაც გაუჭირდება რა თქმა უნდა. ოპოზიციას თუ დაუთმობენ, თუ დაუთმობენ ხო კარგი. დაწყნარდება ყველაფერი სისხლარე იქნება. ზეგავლენა უბედურობა დაწყნარდება ის უკრაინა. რუსეთი ძალიან აქტიურობს. არ უნდა უფლება გაუჭას ხელია. რა ვიცი, ძალიან ცუდია ის რაც ხდება. დაძაბულია ქვეყანაში ვითარება, მაგრამ მე მგონი არ უნდა ისახო საქართველოზე ეს იმდენად, რა ვიცი, მნიშვნელოვნად არ აისახება, ასე მგონია. თავიანთი პრეზიდენტი უნდა გამოვიდეს, ჩემი აზრით მე ფიქრობ და ესეთი მიტინგები და რაღაც უნდა შეაჩეროს. ხალხი რასაც მოითხოვს, უფრო იმისკენ ხალხი რასაც ფიქრობს, პრეზიდენტიც უნდა დაეთანხმოს ხალხისაც. Და ფიქრობ, რომ საქართველოსაც მე მგონი დიდ ზეგავლენას იქონიებს, რადგან იქაური ხალხი ჩვენს მოგვიწოდებენ, რომ დავიჭიროთ მათი მხარე, მათ მიტინგებს შეუერთდეთ და მე მგონი, რომ საქართველოსაც ცუდ გავლენას იქონიებს. ძალიან ცუდია, რომ ესეთი რაღაცა ხდება დღევანდელ ცხოვრებაში, თუნდაც სხვა ქვეყანაში, მაგრამ არ ამგონია, რომ საქართველოსზე რაიმე ცუდი ზეგავლენა იქონიოს. Რადგან უმრავლესობა ფართოფანსაა გამოსული, როგორც ჩვენ სამართლიანი მოთხოვნები აქვთ. ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს. ცუდი მდგომარეობა არის, ძალიან ცუდი. თუ ჩვენ საჭირო ვარ, ჩვენ სწავალ დავეხმარებით რა თქმა უნდა.